Skandaluri brăldebebise da sinodis hmaurianis hdomis shemdeg meupe Iakobi Brüsselshia. Sasuliero piri, romelnats magali rangis tanamdebobis pirebi, patriarkhis chamoshorobis spetsoperatsiashi daadanashaula, dges skandaluri ganchadebebis nasulot zhestebit saubars archevs. NATO-sa da Evrokavshirshi dagegmul shekhvedrebamde meupe Iakobi formulas Brüsselis korrespondents Tamar Nutsubidzes shekhvda. Meupe Iakobma formula newstan განცხადებები არ გააკეთა, თუმცა ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებს ჟესტებით უპასუხა. Კვირას ევროკავშირის დედაქალაქში ჩამოდის 17-კაციანი ოფიციალური დელეგაცია. Ეს დელეგაცია მოიწვია იპიპის ჯგუფმა კულტურათა შორის და რელიგიური დიალოგის ფარგლებში და დელეგაციის პირველ პირად პროგრამაში არის მოხსენებული სწორედ ბოდველი ეპისკოპოსი, თუმცა მეუფე Iakobi კვირის ნაცვლად ბრიუსელში გუშინ ჩამოვიდა. ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ მას, ჰქონდა თუ არა მეუფეს შეხვედრები უკვე ბრიუსელში. Მან ჟესტით დაგვიდასტურა, რომ შეხვედრები ჰქონდა. ასევე დავინტერესდით, იყო თუ არა ამ შეხვედრებზე საუბარი ეკლესიაში არსებულ ვითარებაზე და რა თქმა უნდა გუშინ განვითარებულ პოლიტიკურ მოვლენებზე, თუმცა ბოდველმა ეპისკოპოსმა ამ შეკითხვას არანაირად არ უპასუხა დუმილის გარდა და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვაზე მეუფე იაკობის მიერ გაკეთებულ სკანდალურ განცხადებებზე პატრიარქთან დაკავშირებით მეუფე იაკობი ფორმულა ნიუსთან ჟესტით ადასტურებს, რომ მან ბოდიში მხოლოდ გამოთქმული ფორმისთვის მოიხადა. არაფერს არ იტყვით? შეხვედრებს გვიდასტურებთ? Მეუფე, და ერთი შეკითხვა ესეთი, თქვენ ბოდიში მოიხადეთ სინოდის ხდომაზე. ბოდიში მოიხადეთ ფორმაზე, რა ფორმითაც გააკეთეთ განცხადებით. Და შინაარსზე, მეუფე, შინაარსი იგივე. იგივე შინაარსი, ანუ რაც თქვით იმაზე, ხართ ეხლაც და ის რეალობა იყო, რაც თქვით. შეგიძლიათ ხელით მაინც დამიდასტუროთ? Холод ფორმაზე გამოიმოდიშეთ? მეტი არაფერზე? ამაზე ილაპარაკებთ? დღეს თუ არა ილაპარაკებთ შემდეგში? არ იცით? და რაზეა დამოკიდებული? თქვენ რას ფიქრობთ, მეუფე? რეალურად, ანუ ამ ყველაფერს როგორ შეხედავენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები? დაგვიჭერენ ხარც? არ იცით? და რა განწყობა არის? მეუფე, მართლა იყო საუბარი პატრიარქის გადაყენებაზე? ის შეხვედრა რეალურად იყო, რომელზეც თქვენ საუბრობდით? შეგიძლიათ დამიდასტუროთ? და ფორმაზე რატომ მოიბოდიშეთ, მეუფე? თქვენთვის არანორმალური იყო ეს გამოხატვის ფორმა? როგორც ჩვენმა მაყურებელმა ნახა, დღეს ფორმულა ნიუსმა მეუფე იაკობთან ერთად ბრიუსელის მთავარ მოედანზეც გაისეინა, რაც შეეხება მეუფე იაკობის ვიზიტის ოფიციალურ ნაწილს. ეს ოფიციალური ნაწილი უკვე დაიწყება ორშაბათს. პირველი შეხვედრა შედგება ნატოს ოფისში, ხოლო უკვე სამშაბათს გაიმართება შეხვედრები აქ ევროპარლამენტში. და მე შეგახსენებთ, რომ ოფიციალური დელეგაცია შედგება 17 პირისგან და მეუფე იაკობის პარალელურად მასში არიან სხვა სასულიერო პირებიც.